კონფერენს ქვია Vancouverian Vendetta და ეს არის Vendetta სამყაროსადმი, რომელიც არასწორად მიდის. მე შევედი ბრძოლაში ამ სამყაროსთან და ასე ვთქვათ, ხელოვნებით სიმბოლურად გამოდის ეს არის ჩემი Vendetta, მისი არასწორი მიმართულების. მსოფლიოს გადარჩენის კონცეფტი არის, რომ პარკები გახდება დასახატი და საწერი საშუალებები, რომელიც უხსნელია, რომელიც სამუდამოდ დარჩება და არ გაქრება და ფასი აეწევა ამას, როგორც ხელოვნების ნიმუშებს და პროდუცირება აღარ იქნება ამისი ბევრი და გამოუშვება ბევრ ქაღალდს და ძალზედა პარკს.